Михаил Базазианის გარდაცვალების მიზეზი ისევ ბუნდოვანია. მთელი დღის განმავლობაში დაღუპული პატიმრის ახლობლები და უფლებადამცველები ბაზაზიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებული დოკუმენტაციის გამოთხოვას უშედეგოდ ითხოვდნენ. ერთადერთი რისი გარკვევა შეძლეს ის იყო, რომ გლდანის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში პატიმარი უკვე გარდაცვლილი მიიყვანეს. რა მოტივით გადაიტანეს ბაზაზიანის ცხედარი ქსნის კოლონიიდან გლდანის ციხის ამდიცინო განყოფილებაში და როდის დაიღუპა რეალურად 21 წლის პატიმარი, ეს კითხვები ამ დრომდე უცნობი რჩება. Patimris daghupis mizezi zusti tarixi da gldanis sameditsino datsesebulebashi gadaqvanis motivi es is kitkhobia romelze pasukhis gatsemasat Mikhail Bazazianis akhloblebi da upleba damtsvelebi ksnis tsikhis administratsias tkhovdnen tuns administratsiisgan ver tserilobiti da ver tsitqveri ganmarteba ver miiget ჯერ გითხრეს ადრიან ვადაში მოგცემთო მე ჩვენ აუხსენით რომ ინფორმაცია რომელსაც ჩვენ გამოვითხოვეთ არის ამ დაწესებულებაში და მათ არ აქვთ უფლება ეს 10 დღე გაწელონ მაშინ გითხრეს რომ ჩვენ გარდაცვალების შესახებ ამ დასკვნას მოგცემთ ხვალ დილით სასჯელო აღსრულების სამინისტროს განცხადებით მიხეილ ბაზაზიანი გულის უკმარისობით გარდაიცვალა თუმცა ოჯახი დარწმუნებულია რომ 21 წლის პატიმარი მოკლეს ახლობლები იმასაც ვარაუდობენ რომ მიხეილ ბაზაზიანი დიდი ხნის დაღუპულია და უკიდებელ ექსპერტიზას ითხოვენ. მათ იურიდიულ დახმარებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას თავაზობს. მე თანახმოვარ ექსპერტიზაზე თურქი ეხა დაიყვანე რუსთავის მორჩი და რაღაც 6-4 საათში იმას იზავენ და მოიყვანე ეხლა უკვე. დღეს მივახცეთ საბოლოო იმას შედეგს რომ გვეღირსა გადარჩვალების აბუთი და ჩვენ ცოტა ხანი გავჩერდებით და დაველოდებით ექსპერტის პასუხს. ბაზაზიანის გარდაცვალებასთან ერთად გავრცელდა ინფორმაცია გლდანის ციხეში მასობრივი ბუნტის შესახებ. სასჯელო აღსრულების დაწესებულებაში დღეს ინფორმაციის გადასამოწმებლად ადვოკატები შევიდნენ. მანამდე ციხის საგნების სახალხო დამცველის წარმომადგენლებს დაათვალიერეს და გავრცელებული ინფორმაცია უარყვეს. შეიძლება ითქვას, რომ გამოირიცხა მასობრივი რაღაც ამ ბუნტის ან სადამსჯელო ოპერაციის ჩატარება. თუმცა იყო ერთი საეჭო მომენტი, როდესაც არ ამოყავდათ რამდენიმე პატიმარი ერთ-ერთი корпуსიდან, არ არის გამორიცხული რაღაც ლოკალურ დონეზე კონკრეტულ პატიმრებთან მიმართებაში რაღაც იყოს მომხდარი და მათ მალავდნენ. უფლებადამცველები და გარდაცვლილი პატიმრის ახლობლების საქმის გამოძიებას ბოლომდე შეეცდებიან.